Aleko Elisashvili, romelmats mis mier dapuznebuli partiidan parlamentshi mkholod sakutari tavi gaiqvana kartul otsnebastan sajaro molaparakebebs iqebs. Adgilobrivi politikosebi mis irgliv ganvitarebul movlenebs apaseben. Isini ertkhmat tankhmdebian rom mnishnoloba ar aqs. Aleko Elisashvili shevatuara parlamentshi opozitsia qvelapris miukhedavat mains ertiani da zlieri ikneba. Elisashvili, უკვე დიდი ხანია, შე რაც შევიდა ქართულ უცნებაში და იქცა ბატონი კობახიძის სპიკერად, ეს არის ელისაშვილის პირით გახმოვანებული ქართული უცნებით მისესრიგი რო საზოგადოებას დაანახავს თუ თითქოს ოპოზიციაში დახეთქილება, თითქოს რაღაცა ხდება ისეთი რაც მნიშვნელოვანი, უბრალოდ ქართულან ბაგათის ელისაშვილი უკვე გადაწყვიტა კომპლექსური იმის გამო რო ის გაუმეთა ქართულ უცნებას პარლამენტში შესვლა და ეხა არ უნდა უნდა რაღაცნაირად წვევი ჩიქციოს ამაში. ელისაშვილი დიდი ხანია აღარ არის ოპოზიციის ნაწილი, იქცა ქართული უცნობის ნაწილად და ეხა შევადგა პარლამენტში, ამას არსებითი მნიშვნელობა არ აქვს, ვერ შეცვლის იმ სტატუს ქოს, რაც არსებობს ოპოზიციაში. ადამიანმა, რომელმაც ორი კობახიძე აღმოაჩინა დიდი ალბათობით ივანიშვილის სახით, რავასახოვანი ღმერთი იანუს იყავს აღმოჩენილი და მისგან იღებს წყალობას და სავარაუდოდ ესეა, იმიტომ რომ მისი თითოეული გამოსვლა, მისი თითოეული მოქმედება აბსოლუტურად ჩნდება ქართული ოცნების მიზნებში და კონტექსტში. დღეს ალეკო ელისაშვილმა საკუთარ Facebook გვერდზე პოსტი გამოაქვეყნა. ოფიციალურად და საჯაროდ მინდა ჩემი და ჩვენი პარტიის მოქალაქეების სახელით განვაცხადო. ჩვენ დავასრულეთ ოპოზიციასთან მოლაპარაკებებიც და კინკლაობაც. ის საკითხი, რომ თითქოს ვინმე საიდანღაც გაგვრიცხა, არის უბრალოდ ღიმილის მომგვრელი. ჩვენ ვინმეს საბავშვო ბაღში არ მივსულვართ, რომ გაგვრიცხონ. ჩვენ ვართ ხალხის და ჩვენი მხარდამჭერების წინაშე ანგარიშვალდებული და მხოლოდ მათზე დამოკიდებულია სად ვიქნებით ჩვენ პოლიტიკურ სივრცეში. ასევე მინდა ოფიციალურად პარტიის სახელით მიმართო ქართულ ოცნებას. ჩვენ, მე და ლევან იოსელიანი მზად ვართ საჯაროდ შეგხვდეთ და დავილაპარაკოთ პოლიტიკური კრიზისის განმუხტვის პერსპექტივაზე. ჩვენ გვაინტერესებს, ხართ თუ არა მზად შეასრულოთ შუამავალი ელჩების თანდასწრებით მოლაპარაკებების რაუნდისას შეთანხმებული პუნქტები. თქვენგან ველით პასუხს, ასევე საჯაროდ და ოფიციალურად. მალევე ამ პოსტს მართველი პარტიიდან პარლამენტის პირველი ვიცესპიკერი გია ვოლსკი გამოეხმაურა. მისი განცხადებით ხელისუფლება მზად არის შეხვდეს ალეკო ელისაშვილს. ეს განცხადება საზოგადოებისათვის მოულოდნელი არ აღმოჩნდა, რადგან ვოლსკი ელისაშვილისადმი უფრო ადრე სხვა ოპოზიციონერებთან შედარებით კეთილგანწყობილი ჩანდა. ალეკო ელისაშვილის პოლიტიკური ხედვების მიმართ ანტიპათიის მიუხედავად ფიქრობ, რომ მას გათავისებული აქვს ის პასუხისგებლობა, რომელიც საზოგადოებამ გადასცა. კვლავ უცნობია, როდემდე გაგრძელდება პოლიტიკური კრიზისი ქვეყანაში, ასევე უცნობია, რა მიზანს ემსახურება ალეკო ელისაშვილის ქართულ ოცნებასთან გამართული საჯარო შეხვედრები და ეს ფაქტი შეცვლის თუ არა პოლიტიკურ ბალანსს პარლამენტში.